პირველი სამუშაო დღე პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის ამპლუაში ვანო მერაბიშვილმა მთლიანად ახალი მთავრობის ეკონომიკური პროგრამის რეკლამირებას მიუძღვნა. ერთი სიტყვით შეეოჯამეთ, პროგრამა უბრალოდ დაპირებაა. ორი სიტყვით დიდი დაპირება. ამასთან მერაბიშვილის დაპირება თავისი არსით ძალიან გავს ქართული ოცნების დანაპირებს, იმ განსხვავებით, რომ რიცხვები რამდენჯერმეა გაზრდილი. ამ თუჩი ჩვენი მთავრობის მთავარი პრიორიტეტები იქნება უახლოესი წლების განმავლობაში. ჩვენი მთავრობა ყოველთვის იყო და ყოლავაც იქნება ორიენტირებული საქართველოს პენსიონერებისათვის და მოხუცებული ადამიანების დასახმარებლად და რა თქმა უნდა პენსიის ზრდა კვლავ გაგრძელდება. 2013 წელს პრეზიდენტის დაპირება $100 პენსიის შესახებ შევაძალაში. ორ თვეში თქვენ იცით რომ საბაზისო სადაზღვო პაკეტი იზრდება 150 ლარამდე და აქ მნიშვნელოვანია რომ ამ პაკეტში შევა დაზღვევის პოლუსი, იმიტომ რომ ჩვენი პენსიონერები არ დარჩნენ დაუცველები. ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს რომ ჯანმრთელობის დაცვის მიზნით საქართველოს ბიუჯეტმა გამოყოს 3 მილიარდი ლარი 4 წლის განმავლობაში. ეს 3 მილიარდი ლარი მოხმარდება იმას, რომ საქართველოში იყოს ყველა საქართველოს მოქალაქე დაზღვეული. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იქნება სოფლის ხარდაჭერა და ამიზნით ჩვენ ვაპირებთ 4 მილიარდი ლარის ჩადებას საქართველოს სოფელში, საქართველოს სოფლის განვითარებისათვის. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს საქართველოში 4 მილიარდი უცხოური ინვესტიციის მოზიდვა და 4 მილიარდი უცხოური ინვესტიცია, ეს არის მინიმუმ 50,000 დამატებითი სამუშაო ადგილის შექმნა. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ენერგეტიკაში მინიმუმ $4 მილიარდის ეკვივალენტი ინვესტიციები. ჩემი პროექტის და ახალი მთავრობის პროექტში ჩადებულია ვალდებულება, რომ ჩვენ მომავალი წლიდან თითოეულ ქართულ ოჯახს გადავცემთ 4 წელზე გაწერილ 1000 ლარიან ვაუჩერს. ჩვენ გვინდა, რომ ამ 1000 ლარიანი ვაუჩერით თითოეულმა ოჯახმა თვითონ მიიღოს გადაწყვეტილება და ეს თანხა გამოიყენოს იმ პრობლემის მოგვარებაში, რომელიც იმ წუთს, იმ დღეს, იმ თვეს მას აწუხებს. ახალი მთავრობის ეკონომიკური დანაპირების ანალიზის მატრიცაში ეკონომისტი დემურ გეორხელიძე. მოგესალმებით ბატონო დემურ, დიდი მადლობა. როგორ მოგეწონეთ პრემიერ-მინისტრის პირველი პროგრამული სიტყვა? მესმის თქვენი კონტექსტი, ცხადია, ეს ყველაფერი 2004 წლის პირველი საპარლამენტო სხდომა რომ ყოფილიყო, გასაგებია იქნებოდა და აბსოლუტურად ბუნებრივი იქნებოდა, რადგან ახალ ხელისუფლება სწორედ ასეთი მიმართულებებით უნდა დაეწყო. ეხლა სიტუაცია ცოტა სხვანაირია ქვეყანაში. გაჩენილია ძალიან მძლავრი პოლიტიკური ოპონენტი, რომელმაც უზარმაზარ რომ იტყვიან რესურს ადამიანურს მოუყარა თავი ბოლო 7 თვის განმავლობაში. ქვეყნის განვითარების კონცეფცია პრაქტიკულად მზად არის. ინტენსიური მუშაობის შემდეგ ჩვენ გავახმიანეთ ფაქტიურად ის მონაცემები, რომელიც სერიოზულ გათვლებს უკავშირდება და ჩვენ ხედავთ ახლა, რომ ხელისუფლება დაგვიანებით რომ იწყებს იმის გაკეთებას, რაც ბუნებრივია. მოიპარა თქვენგან პროგრამა, ძალიან გავს. ისე ვთქვათ, ახალი პრემიერ-მინისტრის კანდიდატის ღვანდელ გამოსვლას დავეყრდნობი, მან ჯერ ციფრები დაასახელა და შემდეგ თქვა, რომ დაждდება ჯგუფი და კონცეფცია შეიმუშავებს. ანუ ეს არის გარკვეულად გითხრათ სიმართლე რეალობიდან გამომდინარე იმ აქტუალური პრობლემებიდან, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, ნაკარნახევი თქვათ მესიჯები საზოგადოებას, დიახ, დასაქმება, მაგრამ როგორ ეს საკითხია ეკონომიკა უძიმეს მდგომარეობაში, აი აბსოლუტურად გაუმართლებელი 4 მილიარდი ინვესტიციას მოვიზიდავ და 50,000 დავასახა. 4 მილიარდი შეიძლება კარგად ჟღერს, მაგრამ ვინც ქართული ეკონომიკის მოდერნიზაციაზე როდესმე დაფიქრებულა და სერიოზულად პროფესიულად უმუშავია, 4 მილიარდი საბოლოო ჯამში არაფერს წყვეტს, რადგან ჩვენ არ ვიცით საწავეს 4 მილიარდი ხელისუფლების თვალსაჩინო და სოფლის მეურნეობაში საუბარი იმაზე, რომ 4 მილიარდი იქნება, ეს ახლოა რეალობასთან, მაგრამ რა ვადაში იქნება და რა მიმართულებით, ესეც საფიქრელია. ჩვენ გითხრათ სიმართლეა, შემიძლია
ჩემი სიტყვები გავიმეორო, რომელიც მე უკვე გავახმაიანე, რომ პირველ საბეწელ 750 მილიონი, იმიტომ რომ ჩვენ კარგად დავთვალეთ და მეტი ამღები სოფელი უბრალოდ არ არის. ახლა ხარ შეიძლება ფული გადაყარო, ფული ძალიან რაციონალურად და ესე უნდა გავიდეს თითეული თეთრი, რომ მან უკუგება შეძლოს და იბრუნოს და საქმე აკეთოს. ასე რომ ჩვენ კარგად გვაქვს გათვლილი. დიახი, რეალურია ეს ციფრები, მართლაც 100-ია საჭირო, მაგრამ როდესაც სამ პრიორიტეტზე ლაპარაკობდა პრემიერობის კანდიდატი, ეს დასაქმება სოფლის მეურნეობას და ხელმისაწვდომ ჯანდაცვას გულისხმობდა. დიახ, ჯანდაცვის მხრივარი კატასტროფული სიტუაცია, უპასუხისგებლო ხალხის მიერ გაკეთებული ჯანდაცვის რეფორმა შედეგად ის მოიტანა, რომ საქართველოს მოქალაქეთა უდიდესი ნაწილი ფაქტობრივად დატოვა კატასტროფის წინაშე, როცა ოჯახის წევრი მოითხოვს სამედიცინო. ამ შემთხვევაში აქცენტი ეკეთებოდა რაღაც გარკვეულ თანხებზე, ძალიან ისე შთამბეჭდავ თანხებზე. ვიტყოდეთ სიმართლე, ჯანდაცვას რაც შეეხება, ძალიან მცირე თანხა იქნა თქვენი, იმიტომ რომ 4 წლის განმავლობაში 3 მილიარდი ვერ შეცვლის იმ კატასტროფულ სიტუაციას, რაც არის. პირდაპირიც, რაც ბატონმა ბიძინამ თქვა, ეს უფრო ახლოა რეალობასთან, შენ გიჭირს თუ არ გიჭირს, აქ არანაირ პოპულისტურ, არანაირ წინასაარჩევნო განცხადებაზე არ არის საუბარი. საუბარია თითეული მოქალაქის დაზღვევაზე, რომ მას საჭირო სამედიცინო დახმარების მიღება შეეძლოს. დღეს ქვეყნის მოქალაქეთა უდიდესი ნაწილი დარჩენილია სამედიცინო მომსახურების გარეშე, შეუძლებელია ამის გაკეთება მათი მხრივ, რადგან მათ სახსრები არ გააჩნიათ. ამიტომ აქ იწილო ბიწილოს თამაში და არიქა ჯერასე ვიზამ, შემდეგ ისე ვიზამ არ იმუშავებს. დიახ, უნდა გადადგას ხელისუფლებამდე, ეს არ იქნება პოპულისტური ნაბიჯი, თუ ყველა მოქალაქე ამ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს მუდმივი დაზღვევა არ იქნება 10, 15, 20 წლის შემდეგ, მაგრამ იმ კატასტროფულ სიტუაციაში, რაშიც დღეს ჩვენი საზოგადოება არის და ჩვენი ხალხი, ეს აუცილებელია უბრალოდ. ხელისუფლება დიდი ხანია პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბიუჯეტში თანხების მობილიზება კარგად მიდის, არ მიდის ცუდად ამ კონტექსტში. თუმცა ხარჯების თვალსაზრისით, ხარჯების ეფექტურობის თვალსაზრისით სრული კატასტროფული მდგომარეობა და გითხრათ სიმართლე, ჩვენ სერიოზულად არც კი ვიცით თუ რაში ხარჯები. ეს თალკი პრობლემაა, მაგრამ მობილიზება არ უჭირთ პრინციპში, ბიუჯეტი ივსება, დაგეგმილ ზღვებში შედის. თუმცა ივსება ადმინისტრირების უხეში ფორმების გამოყენებით. ზუსტად ამის კითხვაა, ეხლა ძალიან ცუდია. ეხლა როდესაც ვთქვათ ახალმა პრემიერ-მინისტრმა თუ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა აი ეს თანხებზე ისაუბრა, რაც კიდე დამატებით თანხების მობილიზაციას გულისხმობს, ხო, თავისთავად ბიუჯეტში, საიდანაც ეს თანხები უნდა გამოიხატოს და თქვათ იგივე კაკი-კაკი შუმა გამოთქვა ვარაუდი, რომ პოლიციელის დანიშნვა პრემიერ-მინისტრს ახალ ტალღას ნიშნავს სამეწარმეო ტვირთის. ამ ხელახლა ჩამოურია ყველას და მე არ გავაკეთებდი ასეთ ფორმულირებას. მოდი ასე ვთქვათ, ის უპირატესობები ვთქვათ, ვანო მერაბიშვილი ინფორმირებული პიროვნება, მან ყველაფერი შესანიშნავად იცის, უნდა იცოდეს ყოველ შემთხვევაში, მან შესანიშნავად იცის აღვირახსნილი მონოპოლური ჯგუფების რეალური სიტუაცია, შესანიშნავად იცის რამხელა ჩრდილოვანი ეკონომიკა და ეს ძალიან სერიოზული ნაწილია ჩვენი ეკონომიკისა. ამიტომ მისი ინფორმირებულობა ამ შემთხვევაში პლუსია, რადგან ხელისუფლება დღეს იძულებულია რეალური ნაბიჯები გადადგას, იმიტომ რომ ძალიან რთული სიტუაციაა. თუმცა ჩრდილოვანი ეკონომიკიდან შემოსული თანხები ზუსტად გამოიყენება ხელისუფლების რაღაც თავიანთი მიზნების გასატარებლად. ეხლა თუ კი იმას მოიკლებენ, ეხლა ეტაპი არის, როდესაც ხელისუფლებამ სერიოზულად ყველაფერი უნდა მოიკლოს და ყველა არსებული რესურსი გადართოს სწორედ იმ წინასაარჩევნო მოსაზრებებიდან გამომდინარე, თუ გინდათ, რადგან მას ისეთი ოპონენტი ყავს, რომელიც მას ნელ-ნელა რეალურად აღრჩობს, იმიტომ რომ ახალი პოლიტიკური ძალა ძალას იკრებს, თქვენ ხედავთ რაც ხდება, მას აქვს რეალური პროგრამა, მას აქვს ყავს რეალური ლიდერი, რომელსაც შეუძლია სერიოზული რომ იტყვიან ნაბიჯების გადადგმა, თუ ის სწორად აარჩევს გუნდს, რომელიც ამ კრიზისულ სიტუაციაში და კრიზისულ სიტუაციაში მხოლოდ კრიზისული მენეჯერები იძლევიან შედეგს. იგივე პრობლემა აქვს მერაბიშვილსაც, მან კითხვა ეს, მაგრამ ის ყოველთვის შემძლე არ არის და გაჩნია რა ხალხს წარადგენს ის და რა ხალხთან ერთად იმუშავებს. მაგალითად, ერთი უკვე წარადგენია ფორმულა გითხრათ, რაც დღეს ერთ-ერთ ინტერვიუში მივეცი, რომ ეკონომიკაში სასწაულს პოლიტიკურად მოაზროვნე სუპერპროფესიონალი კრიზისული მენეჯერები აკეთებენ. ვინ აირჩევს ამ მენეჯერებს და როგორ იქნება თქვა თავისუფლების ის ხარისხი, რომელიც კრიზისულ სიტუაციაში უნდა იმოქმედოს ამ ადამიანებმა, ისეთი იქნება საბოლოო ჯამში შედეგი. ხვალდელი დღე გვაჩვენებს ჩვენ რეალურად
რახალხთან ერთად იმუშავებს. მე არ მწამს იმისა, რომ ნებელობითი გადაწყვეტილებებით რაიმე სერიოზული შედეგის მიღწევა შეიძლება ეკონომიკაში. არა, ეს ასაცილოა უბრალოდ. საქართველოს ეკონომიკა არის უმძიმეს მდგომარეობაში, ფინანსები არის უმძიმეს მდგომარეობაში, მას სჭირდება რაციონალური მოქმედება, მას სჭირდება ღრმად პროფესიული და არ ყოფნის ამას ეკონომისტები და ფინანსისტები. ამან აუცილებლად სჭირდება ის ადამიანები, რომლებიც კარგად ხედავენ და კარგად ორიენტირებენ პოლიტიკურ სიტუაციაში. დღეს ხელისუფლებას პოლიტიკურმა სიტუაციამ მიაღებინა ეს გადაწყვეტილება, თორემ ასეთი ნაბიჯები მას 2004 წლიდან რომ აიღო და დღეს სხვა ქვეყანა გვექნებოდა ჩვენ, სხვა საზოგადოება გვექნებოდა მატერიალური თვალსაზრისით, ნაკლებ ძალა, ნაკლებ საფრთხეს იგრძნობდა. დღეს მან საფრთხე იგრძნობა, ეს საფრთხე მას რეალურად აქვს. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს არის მაინც ეს არის კონკურენციის შედეგი? მხოლოდ რატომაა დემოკრატია, რატომაა საჭირო დემოკრატია, რატომაა საჭირო ძლიერი პოლიტიკური ორგანიზაციები, რომ ერთმანეთის გაწონასწორება შეძლონ და შეკავება შეძლონ? როგორც კი ხელისუფლებამ იგრძნო, რომ არ გაჩნდება პოლიტიკური ძალა და ამ ძალას დასაყრდენი არა ფულში აქვს, ამ ახალი ოცნების დასაყრდენი არა ფულში, არამედ ხალხის განწყობაშია. ხალხის განწყობა კი ცალსახაა. ვინც კი მოიარა საქართველო და ვინც კი იცის რეალურად რა სიტუაცია, მან შესანიშნავად იცის, რომ ამ განწყობას უნდა სწორედ ამ ხალხის სასიკეთოდ გამოყენება და ეს არის სწორედ რეალური პოლიტიკა და სწორი პოლიტიკა. ძალიან დიდი მადლობა, დემოკრატიული ხელისუფლება გახდა ჩვენი სტუმარი.